საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მამუკა ხაზარაძე სოციალურ ქსელში განცხადებას ავრცელებს. ხაზარაძე საკუთარ Facebook პოსტში ყურადღებას ამახვილებს ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ამასთან როგორც საქმის კურსს, მამუკა ხაზარაძემ განუცხადა მოძრაობის სახელი, რომელიც შემოდგომაზე დაფუძნდება ღირსეული საქართველოსთვის იქნება. გავაჯანსაღოთ ეკონომიკა, შევქმნათ სამართლიანი ქვეყანა, შეუქცევადი გავხადოთ დასავლურ ორბიტაზე გადასვლა, შევქმნათ სახელმწიფო, სადაც თითოეული მოქალაქე იპოვის საკუთარ ღირსეულ ადგილს და საქართველოს კი ღირსეულ ადგილს სოფლიო რუკაზე ნათქვამია განცხადებაში. ჩვენი ქვეყანა და ხალხი ნამდვილად არ არის იმის ღირსი, რა მდგომარეობაშიც ის ახლა იმყოფება. იმის გათვალისწინებით, თუ რა დიდი პოტენციალი გააჩნია მას პირველ რიგში ახალგაზრდების, ახალი თაობის, სუფთა, გონიერი და პროფესიონალი ადამიანების სახით, თუნდაც იმ ემიგრანტების სახით, რომლებიც ჩაუხრელად მუშაობენ და სამწუხაროდ ზღვის ეკონომიკას აძლიერებენ, იმიტომ რომ არ მიეცათ სამშობლოში ღირსეული შრომისა და ცხოვრების საშუალება. ჩვენი დედები და დები, რომლებიც წლების განმავლობაში უცხოეთში მძიმე შრომით გამომუშავებული ფულით ეხმარებიან აქ თავიანთ ოჯახებს და ათეული წლების განმავლობაში მილიარდზე მეტ თანხას რიცხავენ საქართველოში ყოველწლიურად. ჩვენ ვართ კლებადიერი, მცირე ეკონომიკის ქვეყანა, სამწუხაროდ არანაირი სტრატეგიული მიზნები არ გვაქვს. რანი გვინდა რომ ვიყოთ, როგორი ქვეყანა გვინდა რომ გვქონდეს. საზოგადოებას პოტენციური მყიდველები ეცოდინება, აცხადებს რუსთავი-2-ის გენერალური დირექტორი პაატა სალიას. სალიას განცხადებით, ტელეკომპანიას დიდი ოდენობის ვალდებულებები ნიკა გვარამიას მიზანმიმართული ქმედებები დაუგროვდა. სალია ამბობს, რომ თუ რუსთავი-2 უმოკლეს ვადაში არ გადაიხდის სხვადასხვა მხარის წინაშე არსებულ დავალიანებებს, მაშინ მის წინააღმდეგ კრედიტორთა მხრიდან სასამართლო პროცესები დაიწყება. შეგახსენებთ, რომ დღეს ქიბარ-ხალვაშում სპეციალური განცხადება გაავრცელა და თქვა, რომ ის ტელეკომპანია რუსთავი-2-ის 100%-იანი წილის გაყიდვას გეგმავს. ხალვაში ამბობს, რომ მყიდველი იქნება ის, ვინც მას $1 მილიონი საბანკო გარანტიას წარუდგენს. ივლისში თბილისსა და ბათუმის აეროპორტებს 105,000 სიმგზავრი დააკლდა. განცხადება ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მაკაკი საღირაშვილმა გააკეთა, თუმცა ფაქტია, საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ტრადიციული ყოველთვიური სტატისტიკა ჯერ არ გამოუქვეყნებია და სამინისტრომ არც დამატებით დეტალების შესახებ ისურვა განმარტებების გაკეთება. 20 ივნისის შემდეგ განვითარებული მოვლენები საქართველოს ავიაბაზარზეც აისახა. თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში ჯამურად 10%-იანი კლება აღინიშნება, განაცხადა მინისტრის მოადგილემ. მისი თქმით, კლების ნაცვლად თბილისის და ბათუმის აეროპორტებში მგზავრთა ნაკადის გაზრდა 9% იყო გათვლილი. ბოლო 6 წელიწადში საქართველოში ექიმების რაოდენობა 12,000-ით გაიზარდა. საქსტატის ინფორმაციით 2018 წელს საქართველოში 31,347 ექიმი მუშაობდა, რაც 11,950-ით მეტია 2012 წლის ექიმების რაოდენობაზე. 2002-2012 წლებში ექიმების რაოდენობა მნიშვნელოვანი ცვლილებით არ ხასიათდებოდა. წელიწადში საშუალოდ 20,600 ექიმი იყო დასაქმებული. 2013-2018 წლებში კი ექიმების რაოდენობა წელიწადში საშუალოდ 2,000-ით იზრდებოდა. 2018 წელს დასაქმებულია 31,357 ექიმი, აქედან 2,574 სტომატოლოგი, რომელთა რაოდენობა ბოლო 6 წელიწადში 869-ით გაიზარდა. ყველაზე მეტად ქირურგების რაოდენობაა გაზრდილი 1123 ქირურგით, რაც შეეხება საავადმყოფოების და სამედიცინო ცენტრების რაოდენობას 2012 წლის შემდეგ 50 ერთეულით არის მომატებული. სახელმწიფო საპენსიო სისტემა 42,000-მდე საჯარო მოხელემ დატოვა, კერძო სექტორიდან კი დაგროვებითი სისტემიდან 7,127 ადამიანი გავიდა. ჯამურად საპენსიო სისტემა 142,952 მონაწილემ დატოვა. ეს არიან ის ადამიანები, რომელთა ასაკიც 40 წელზე მეტია და რომლებიც ხელფას ოფიციალური კონტრაქტების საფუძველზე იღებენ. საპენსიო სააგენტოს წერილიდან ირკვევა ისიც, რომ 215,321 მოქალაქე სისტემიდან გასვლის უფლება გააუქმდა, რადგანაც მათ სახელმწიფო სისტემიდან გასვლის შესახებ დადგენილ ვადებში არ მიმართეს. ეს ინფორმაცია სააგენტოდან ევროპული საქართველოს წერმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა გამოითხოვა. საპენსიო სისტემის დატოვების მიზეზებზე სააგენტოს დირექტორი დღეს ჟურნალისტებს ესაუბრა. გარდა ამისა, მან სააგენტოს მთავარი რისკის ოფიცერი წარადგინა. თემას დავიჯალო განაგზავს დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი გასაოცარს ვერაფერს ხედავს იმაში, რომ საჯარო მოხელებმა საპენსიო სქემა დატოვეს. ზოგადად მათ გადაწყვეტილებას, ვინც რეფორმას უკვე უარი უთხრა და კანონის თანახმად ასეთი 40 წელს გადაცილებული მოქალაქეები არიან, ლევან სურგულაძე ინფორმაციის ნაკლებობით და დაბალი ხელფასებით ხსნის. მისი განმარტებით, საჯარო სექტორიდან სქემის დატოვების მსურველები ძირითადად პედაგოგები და საბავშვო ბაღებში დასაქმებული პირები იყვნენ. ამის მიუხედავად სურგულაძე იმედოვნებს, რომ ამ ხალხის ნაწილი მაინც დაუბრუნდება დაგროვებით საპენსიო სისტემას.
შეიძლება იყო გარკვეული ინფორმირების ნაკლებობაც, აი რაც მოვასწარით ეს გავაკეთეთ, ყველაფერი გავაკეთეთ და გავაკეთებთ მომავალშიც, რომ ეს ადამიანები დაბრუნდნენ. ახლა ამ ადამიანებიდან ვის დაატოვა ჩვენ გარკვეული ანალიზიც გავაკეთეთ, ეს ალბათ იყო ისეთი დაბალი ხელფასის ადამიანები, რომლებიც იყვნენ ძალიან გრძნობიერი, ასე ვთქვათ, აი ამ საპენსიო შენატანების მიმართ. სხვათა შორის არის დადებითი ტენდენცია, რომ ადამიანები ბრუნდებიან საპენსიო სქემაში, ჩვენ ამის სტატისტიკაც გვაქვს, ამასაც მოგახსენებთ მომავალში და არის ადამიანები პირდაპირ აი რომ გავიდნენ სქემიდან და დაახლოებით 15 წუთში რეკავენ და სასწრაფო რეჟიმში გთხოვენ რომ გავაუქმოთ გასვლის განცხადება. რაც შეეხება საპენსიო ფონდში უკვე მობილიზებულ თანხებს, სააგენტოს ინფორმაციით 6 აგვისტოს მდგომარეობით 273 მილიონი ლარი არის აკუმულირებული, დანაზოგების ინვესტიცია კი რამდენიმე თვეში დაიწყება. ინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი უნდა იყოს მზად სექტემბერში და პრაქტიკულად სექტემბერში უკვე სექტემბრის ბოლოდან უნდა დავიწყოთ საინვესტიციო პროცესი, ხოლო მანამდე ყველა ეს თანხა განთავსებული არის საბანკო ანგარიშებზე, იქ სადაც შევიდა, ჩვენ არ ქონდა უფლება მანამ არ შეიქმნებოდა საინვესტიციო საბჭო, ჩვენ ამ ეს თანხები გვემოძრავებინა, ასე ვთქვათ, იმის მიხედვით სადმეტი სარგებელია, თუმცა ერიცხება სარგებელი 7% დღეს. სწორედ საინვესტიციო რისკების კონტროლის მიზნით სააგენტომ მთავარი რისკის ოფიცერი შეარჩია. ამ სფეროს ბაქარ მარუაშვილი ჩაიბარებს, რომელიც მანამდე ეკონომიკის სამინისტროს კაპიტალის ბაზრისა და საპენსიო რეფორმის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. რა ეტაპები აქვს სააგენტოს რისკის კონტროლის პროცედურების ჩამოყალიბებამდე დარჩენილი, ამის შესახებ მოვუსმინოთ თავად ბაქარ მარუაშვილს. პირველ რიგში უნდა მოხდეს რისკის პოლიტიკის შემუშავება, სადაც მოხდება როგორც ფინანსური, ასევე საოპერაციო რისკების აღწერა. მეორე, შემდეგ ამ რისკ ფაქტორებთან მიმართებაში აუცილებელია შემუშავდეს დათვლის მეთოდოლოგიები. აქედან გამომდინარე, პერიოდულად ჩვენ შევძლებთ, რომ პორტფელის რისკის საერთო პროფილი დავთვალოთ და შევადაროთ საინვესტიციო დოკუმენტში არსებულ ლიმიტებს. ჩვენი რეპორტინგი და რისკის რეპორტი იქნება აბსოლუტურად გამჭირვალე როგორც საზოგადოებისთვის, ასევე რა თქმა უნდა საპენსიო სქემაში მონაწილე მხარეებისთვის. ვიდრე სააგენტოს საინვესტიციო საბჭო საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტს მომზადებს, ჩვენ გაგაცნობთ ანალიტიკოსების მოსაზრებებს იმის შესახებ, თუ რა რისკებთან მოუწევთ გამკლავება მათ, ვისაც ჩვენი საპენსიო დანაზოგები აბარია. PMCG კვლევითი ცენტრის ანალიტიკოსი გიორგი პაპავა ფიქრობს, რომ ერთ-ერთი რისკია რამდენად კეთილსინდისიერად განკარგავს მთავრობა სამომავლოდ ფონდიდან ნასესხებ თანხებს. სახელმწიფო ინვესტიციების არაეფექტიანი განთავსების მაგალითად კი ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს მის ერთ-ერთ მიმოხილვაში საპარტნიორო ფონდი აქვს დასახელებული. მეორე რისკი არა უფრო რაღაც დილემასავით ექნება საპენსიო სააგენტოს რა წილი ამ ფინანსური რესურსის დააბანდოს ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს უფრო უსაფრთხო ინვესტიციად შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა ამავდროულად ეს უკვე ვეღარ შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. უკვე 5 წლის თავზე და შემდეგ, როდესაც შემოდის ასე ვთქვათ დივერსიფიცირების საშუალება ნაკლებად რისკიან, საშუალო რისკიან და მაღალ რისკიან პორტფელიებს შორის, აქაც ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნება მეტი კომუნიკაცია ხალხთან, რას ნიშნავს ზოგადად ეს მაღალ რისკიანი, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში არ არის ფინანსური განათლება იმდენი, რომ რიგითმა დასაქმებულმა ადამიანმა სწორედ განსაზღვროს რა რისკები შეიძლება იყოს, არ ვიცი, პირობითად 12%-ში პორტფელის დაბანდებასა და 5% შორის. ამ ეტაპზე ქვეყანაში არის სახელმწიფო ინვესტიციების არაეფექტიანი განთავსების პრობლემა. მაგალითად, საქართველოს საპარტნიორო ფონდმა კონსოლიდირებული ბალანსით 491 მილიონ ლარიანი ზარალით დახურა 2018 წელი. შესაბამისად, ეს კიდევ უფრო ამყარებს დასაბუთებულ საფრთხეს და მოლოდინს, რომ ხელისუფლება ვერ მოახერხებს დანაზოგების ეფექტიან მართვას. საპენსიო სააგენტოში ვარაუდობენ, რომ ჩვენი დანაზოგების ინვესტირება თავდაპირველად დაბალ რისკიან ფასიან ქაღალდებში რამდენიმე თვეში დაიწყება. ბექა მადლობა დათო ჯელაღონიას. განვაგრძობ საქმის კურსს, რა გვარგო ნოდარ ხადურის კონკურენციის სააგენტომ უწყება საქართველოში 2014 წლიდან მოქმედებს და ამ დრომდე უწყების ფუნქციებისათვის 10 მილიონამდე ლარია გამოყოფილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ბოლო პერიოდში სააგენტო ისეთ მნიშვნელოვან თემებზე აკეთებს აქცენტს, როგორიც
პროდუქტების, სურსათის და მედიკამენტების ბაზრის მოკვლევა, თუმცა არც ერთ მათგანზე კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერ არ გვაქვს. რა შედეგები აქვს სააგენტოს მას შემდეგ, რაც თავმჯდომარედ ყოფილი ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადურიმ დაინიშნა, სალომე მეცხვარეშვილი ცდილობდა დეტალების გარკვევა. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა. კონკურენციის სააგენტოს მუშაობიდან გახმაურებულ საქმეებს პრაქტიკულად ვერ გაიხსენებთ. ერთის გარდა ეს 2015 წელს მიღებული გადაწყვეტილება იყო, როცა სააგენტომ საქართველოში მოქმედი ნავთობკომპანიები 55 მილიონამდე ლარით დააჯარიმა. უწყების ხელმძღვანელი ამ პერიოდში გიორგი ბარაბაძე იყო. მაშინდელი მოკვლევის თანახმად 2008-14 წლებში საწვავის ბაზარზე ირღვეოდა კონკურენციის პრინციპები და მოქმედებდა შეთანხმებული ფასი. თუმცა რეალურად კომპანიებს ეს ჯარიმა არ გადაუხდიათ, რამდენადაც სასამართლო მის ბათილად ცნო. სასამართლოს დავალებით ჩატარდა ახალი კვლევა კონკურენციის სააგენტოს 2018 წლის მოკვლევის შედეგად კი 5 ნავთობკომპანია 3 მილიონამდე ლარით დაჯარიმდა. ეს უკვე ნოდარ ხადურის მმართველობის პერიოდში მიღებული გადაწყვეტილება იყო. წლიდან წლამდე კონკურენციის სააგენტოს დაფინანსება მზარდია. 2019 წლის ბიუჯეტში კი მისი ფუნქციონირებისთვის 2,2 მილიონი ლარია გამოყოფილი. მთლიანობაში კი 2014 წლიდან სააგენტოს ფუნქციონირებისთვის დაახლოებით 9,5 მილიონი ლარია დახარჯული. კონკურენციის სააგენტო არის ის უწყება, რომელიც საქართველოში ბაზრის ლიბერალიზაციის, თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის ხელშეწყობის გარანტი უნდა იყოს. კონკურენციის სააგენტო სიფს წარმოადგენს, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის წინაშეა პასუხისმგებელი. სააგენტოს შემდეგი უფლებამოსილებები აქვს: დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენების შემთხვევების გამოვლენა და მათზე რეაგირება, ასევე ეკონომიკურ აგენტებს შორის კონკურენციის საწინააღმდეგო შეთანხმებების გამოვლენა, ეკონომიკური აგენტების არაკეთილსინდისიერი კონკურენციის ფაქტების გამოვლენა და შესაბამისი რეაგირება და ასე შემდეგ. სალომე, როგორც ვიცით, კონკურენციის სააგენტომ ამ საკითხით და ამ ფუნქციებით 2014 წელს შეიქმნა, თუმცა ეგრეთ წოდებული ანტიმონოპოლიური უწყების გამოცდილება საქართველოს მანამდეც ჰქონდა, რომელზეც ქვეყანამ 2005 წელს თქვა უარი. მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა უწყება გააუქმა, მიზეზად კი მისი უმოქმედება დაასახელა. რამდენად ქმედითია კონკურენციის სააგენტო დღეს და რამდენად ახერხებს კანონით დაკისრებული უფლებამოსილებების შესრულებას? დიახ, ბექა, ამ კუთხით უწყებას დღეს საკმაოდ ბევრი კრიტიკოსი ჰყავს. სხვადასხვა წრეში ხშირად საუბრობენ, რომ კონკურენციის სააგენტო რეალურად ფიქციაა და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ვერ იღებს. მთავრობა კი კონკრეტულ სიტუაციაში უწყებას პოპულიზმისთვის იყენებს. მაგალითად, გასული წლის ბოლოს ქვეყანაში პურსა და პურ პროდუქტებზე ფასები 5-10 თეთრით გაიზარდა. მაშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ შესაძლო არასამართლიან კონკურენციაზე ისაუბრა და კონკურენციის სააგენტოს უმოკლეს ვადებში მიზეზების გარკვევა დაავალა. ამ დავალებიდან დაახლოებით 8 თვეა გასული და ნოდარ ხადურის უწყებას პასუხი არ აქვს. რამდენიმე კვირის წინ BMG-ს უწყებაში განუცხადეს, რომ ბაზრის მონიტორინგის შედეგები გვიანდება, რამდენადაც კომპანიები უწყებას ინფორმაციას არ აწვდიან, რადგან ამის ვალდებულება არ აქვთ. სხვათა შორის ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რის გამოც დღეს კონკურენციის სააგენტო ეფექტურად ვერ მუშაობს და ამის გამო კანონში შესაბამისი ცვლილებებიც მომზადებულია. კიდევ ერთი მაგალითი, სულ ბოლო შემთხვევა იყო, როდესაც სწორედ საქმის კურსი ეთერი დისტრიბუტორების მიერ გაკეთებული განცხადების შემდეგ ხადურის უწყებამ იმპორტიორებს და სურსათის მაღაზიებს არგუმენტი ემოსთხოვა, რის საფუძველზე აპირებდნენ პროდუქციის გაძვირებას. მსგავსი პროგნოზი კი ბიზნეს ლარის გაუფასურების გამო ჰქონდა. დიახ, სწორედ მსგავსი მაგალითების გამო აკრიტიკებენ დღეს ნოდარ ხადურის უწყებას ფინანსთა ყოფილმა მინისტრმა კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის პოსტი 2016 წლის დეკემბერში დაიკავა. მას შემდეგ უწყებამ რამდენიმე ათეული გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნესსა და შედარებით მცირე სექტორებს ეხებოდა. თებერვლიდან უკვე ოფიციალურად არის დადასტურებული, რომ კონკურენციის სააგენტო ისეთ მოცულობით ბაზარს ამონიტორინგებს, როგორიც ფარმაცევტული სექტორია, თუმცა შედეგი ჯერ აქაც არ ჩანს. სტატისტიკასაც რომ გადავხედოთ, ჩვენ შევეცადეთ შეგვეგროვებინა მონაცემები, რომელიც ეყრდნობა კონკურენციის სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციას. ამ მონაცემებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016 წლის დეკემბრიდან მას შემდეგ, რაც უწყებას ხადური ჩაუდგა სათავეში, კონკურენციის სააგენტომ 13 გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც კონკურენციის შესაძლო დარღვევის ფაქტებს ეხებოდა. აქედან 4 მათგანში კონკურენციის სააგენტომ კანონის დარღვევები ვერ აღმოაჩინა, თუმცა ზოგიერთ შემთხვევებში რეკომენდაციები მისცა სამთავრობო უწყებებს თუ კომპანიებს. თქვენ ახლა გრაფიკაზეც ხედავთ გადაწყვეტილებებს, სადაც კონკურენციის სააგენტომ კანონის დარღვევა ვერ აღმოაჩინა. ესენია მაგალითად გზავრთა ავიაგადაყვანის ბაზრის კვლევა, საჯარო სკოლის მოსწავლეების ტრანსპორტით უზრუნველყოფის ბაზრის კვლევა, კომპანია აიტექნიკის საქმის კვლევა და ავტოსატრანსპორტო საშუალებების სახელმწიფო შეწყდვის ბაზრის მოკვლევა, სადაც სხვათა შორის კანონის დარღვევა არ აღმოჩნდა, თუმცა სახელმწიფო უწყებებს შესაბამისი რეკომენდაციები მიეცა. თუმცა არსებობს გადაწყვეტილებები, რომელზეც კონკურენციის სააგენტომ დარღვევები აღმოაჩინა, მათ შორის იყო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა, რომელზეც ზემოთაც ისაუბრა. დიახ, რაც შეეხება კონკურენციის შესახებ კანონის დარღვევას,
დარღვევებს კონკურენციის სააგენტომ მსგავსი დარღვევა 2016 წლის 1 დეკემბრის შემდეგ სულ 9 შემთხვევაში აღმოაჩინა. ასეთია მაგალითად კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება ფოთისპორტის წინააღმდეგ, მოკვლევის დროს სადაზღვევო კომპანია უნისონის ორსაჩივარზე ბათუმში გარესარეკლამო საქმიანობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამ პერიოდის განმავლობაში ხადურის უწყებამ მოკვლევა არ დაიწყო ან კონკრეტული კომპანიების განაცხადით დასაშვებად არ ცნო 18 შემთხვევაში. 7 შემთხვევაში კი კომპანიების შერწყმასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება. ეს რაც შეეხებოდა რიცხვებს, გადავიდეთ შეფასებებზე. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ კონკურენციის სააგენტო ამ ფორმით არაეფექტურია და მას გარკვეულ რეკომენდაციებსაც აძლევენ. არც მენეჯერები ძალეს შესული გადაწყვეტილება, საბოლოო გადაწყვეტილება, რომელთაც შეიძლება თქვათ, რომ მაგალითად ღირიდან კონკურენციის სააგენტოს შექმნა და რაც შავდეთ მასში კაპიტალი, თუნდაც ბიუჯეტიდან, როგორც იცით, ევროკავშირმა 2 მილიონი ევრო გამოყო კონკურენციის სააგენტოს განსავითარებლად და სამწუხაროდ ჯერჯერობით რეალურად არაფერი ეფექტური არ მივხვდა იმისა, რომ ამ საფრთხე ყოფილიყო ამ რეალურ ხარჯებს. თუმცა მაინც უნდა იყოს ეს სააგენტო, მაგრამ უბრალოდ უნდა იყოს ეფექტური. გადაწყვეტილებები მისი არის სრულყოფილი, არ არის ეს მაგალითად ევროკავშირის კომისიის გადაწყვეტილებებს ჩახედავთ და შემდეგ შეადარებთ ჩვენი კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილებებს. ეფექტურობა, ანალიზი, დასაბუთება არის ძალიან ცუდი. კონკურენციის სააგენტო ძირითადად ცნობიერების ამაღლების კამპანიებით იყო დაკავებული. არაერთი საერთაშორისო კონფერენცია და ტრენინგი ჩაატარა, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ კანონის აღსრულების მიმართულებით განსაკუთრებით გამოირჩეოდა, ან განსაკუთრებით ისეთი საქმეები გახსნა, რამაც სარგებელი მოუტანა, თქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესის ინტერესებს, ან მომხმარებელთა უფლებებს. ეს სწორედ შეიძლება იქიდანაც იყო გამომდინარე, რომ კანონმდებლობა მას არ აძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ ეს გაეკეთებინა. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ კონკურენციის სააგენტოს ბევრად უფრო ქმედიც გახდის ახალი კანონპროექტი, რომელიც უწყებას უზრდის უფლებამოსილებას, მაგალითად სავალდებულო ხდება კომპანიების მიერ სააგენტოსთვის ინფორმაციის მიწოდება წინააღმდეგ შემთხვევაში იმოქმედებს ჯარიმა. ამასთან შემოთავაზებული კანონპროექტით სააგენტოს მართვის ორგანო იქნება საბჭო, რომელიც შედგება 5 წლის ვადით არჩეული 5 წევრისგან. საბჭოს წევრთა კანდიდატებს საქართველოს პარლამენტს წარუდგენს პრემიერ-მინისტრი. რაც შეეხება თვითონ საბჭოს შექმნას, მივესალმები საბჭოს შექმნას, ბუნებრივია, თუმცა საბჭოს შექმნა ეს არ უნდა იყოს მაგალითად ერთი ბატონი ხადურის მაგალითად 5 ხადური არ უნდა გახდეს, იქ უნდა იყოს ჩვეულებრივი. კონკურსი უნდა გამოცხადდეს ჩემი აზრით. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ პრემიერი ნიშნავს და პარლამენტი მერე ადასტურებს ამ ის დანიშვნას. ჩემი აზრით რომ კაი იქნებოდა მაგალითად პარლამენტს დაენიშნა 5-ვე წევრი ან 3 წევრი 5-დან, იმიტომ რომ უფრო დამოუკიდებლობა ექნებოდა. პარლამენტში დღეს წარდგენილი ცვლილებები მიმართულია იმისკენ, რომ კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილება გაიზარდოს და გახდეს უფრო დამოუკიდებელი. დღეს კონკურენციის სააგენტო ყოველთვის უთითებს იმას, რომ მას არ აქვს შესაბამისი უფლებამოსილება გამოიძიოს კონკრეტული საქმე. თუნდაც მონიტორინგის დროს, რაც თქვენ ახსენეთ, პურის ხორბლის ბაზრის მონიტორინგი, მას იმის შესაძლებლობაც კი არ აქვს, რომ ინფორმაციის მიუწოდებლობისთვის ერთგვარი პასუხისმგებლობა დააკისროს კომპანიებს. კონკურენციის შესახებ კანონში ცვლილებების ავტორი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტია. მისი განხილვა საშემოდგომო სესიაზე იგეგმება. ჩვენ კონკურენციის სააგენტოს საქმიანობის შეფასება თავად ნოდარ ხადურის უწყებასაც ვთხოვეთ. ცხადია, თუმცა ამ ეტაპისთვის მათგან კომენტარის მიღება ვერ მოხერხდა. მადლობა სალომე მეცხვარეშვილს. განვაგრძობთ საქმის კურსს. ტაქსი არ არის სოციალური პროექტი და მისი ფასი უნდა გაიზარდოს. ამის შესახებ BMG-თან კომპანია 200 დამფუძნებელმა განაცხადა. მისი თქმით, ტაქსის ღირებულება ბაზარმა თავად უნდა დაარეგულიროს, თუმცა თუ გინდა რომ ტაქსის ინდუსტრია ქვეყანაში განვითარდეს, მასზე ფასის ზრდა გარდაუვალია. ყოფერია საქმის კურსთან ეროვნული ვალუტის გაუფასურების გავლენები და მსოფლიო ბაზარზე საწვავის ფასცვლილებებიც შეაფასა. დეტალები ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. როდესაც ჩვენ დავიწყეთ, მაშინ საქალაქო ტრანსპორტი არ არსებობდა ფაქტიურად და ამიტომ განვითარდა ტაქსის ბიზნესი ესე მკვეთრად და ძლავრად. ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს ტაქსს. ეხლა როდესაც უკვე საქალაქო ტრანსპორტი უკვე იმართება, საკმაოდ კარგად იმართება, უკვე ჩემი აზრით შესაძლებელი არის, რომ ტაქსის ინდუსტრიაშიც აიწიოს ფასებმა. დოლარი არის თითქმის
3 ლარი 2.90, ხომ? წარმოიდგინეთ, რომ მგზავრი გადაადგილდება $1-ად ერთი უბნიდან მეორე უბანში. ეს ხომ მთელ სოფლიოში ეგეთი რამე არ არსებობს, როცა ადამიანები ემსახურებიან სხვა ადამიანებს, მოხარებას ემსახურებიან, თავიანთ რესურსს, შრომით რესურსს ხარჯავენ საწვავს, მანქანას ამორტიზაციას და ასე შემდეგ, ხომ, ბევრი ფაქტორი არის და იღებენ იგივე 3 ლარს. ეს ნონსენსია. ეს ახლა ჩვეულებრივი ამბავია, რომ ეს სფერო უნდა მოწესრიგდეს, უნდა შევიდეს უკვე გახდეს ინდუსტრია, რომელი ინდუსტრიაც შემდგომში შეძლებს გადასახადების დიდი ნაწილის შევსებას და რასაკვირველია ქვეყნისთვისაც იქნება ამ შემთხვევაში მომგებიანი, რასაკვირველია კომპანიებისთვისაც იქნება მომგებიანი და მომხმარებელსაც არ ამგონია რომ დააწვეს ეს დიდწილად. იმ კურსის ესეთმა რეკომპენსაციალებამ გავლენა მოახდინა, ოღონდ ჯერ მხოლოდ არის ფსიქოლოგიური გავლენა მოხდენილი, ჯერჯერობით ფასები არ აწეულა, ღირებულება არ აწეულა მგზავრობის. ეს იმის გამო არ აწეულა, რომ ისევ როგორც მძღოლებს, ისე კომპანიებს აქვთ შიშები იმისი, რომ თუ კი ფასი აიწევს, ამით შეიძლება ბაზარი დაკარგონ და სამუშაო დაკარგონ, რაც ჩემი აზრით არასწორია. ლოდინები არის ის, რომ აიწევს ღირებულება, იმიტომ რომ ყველაფერი გაწვდა ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ტაქსის გარდა. ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მძღოლები, ტაქსის მომსახურები მძღოლები იჩაგრებიან ახალი საწვავის შემოვიტანეთ, რომელიც არის თხევადი გაზი, რომელიც არის ძალიან მიმზიდველი. ძირითადად ჩვენი კომპანიის ყველა მანქანას არის თხევად გაზზე, ფასი არის ძალიან მიმზიდველი ყველა სხვა საწვავთან მიმართებაში. შესაბამისად, საწვავის ფასი ვერ იმოქმედებს ტაქსის გაძვირებაზე, მაგრამ ის რომ ცხოვრება გაძვირდა, რასაკვირველია, საბოლოო ჯამში იმოქმედებს. არ არის ტაქსი სოციალური. ტაქსი არის ჩვეულებრივად ყველგან გადაადგილების საშუალება და თუ გინდა რომ გადაადგილდეს სწრაფად, უნდა გადაიხადა ფული. სოფლიოს წამყვანმა ფინანსურმა გამოცემა Global Finance-მა წელსაც საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე 2019 წლის ცენტრალური ბანკების საუკეთესო მმართველთა შორის დაასახელა ინფორმაციას. სები ავრცელებს საერთაშორისო ავტორიტეტულმა ფინანსურმა ჟურნალმა Global Finance-მა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი თავის შეფასებაში პირველად 2018 წელს ჩართო და ამ კრიტერიუმების მიხედვით ის წელსაც შარშანდელის მსგავსად A- შეფასებით ცენტრალური ბანკის მმართველების იმ ელიტარულ კლუბში მოხვდა, რომელთაც A და A- შეფასება მიიღეს. იუსტიციის სამინისტრომ კომერციული დავების განხილველი პალატების შესახებ კანონპროექტის მუშაობა შეაჩერა. სოფლის მეურნეობის სამინისტრო კი საბაჟოზე ატმის ექსპორტის შეფერხებას უარყოფს. ფილარმონიასთან მიწისქვეშა პარკინგი აღარ აშენდება. ტრადიციულად ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა დღის სხვა სიახლეებზე. იუსტიციის სამინისტრომ კომერციული დავების განხილველი პალატების შესახებ კანონპროექტზე მუშაობა შეაჩერა. როგორც უწყებაში განგვიცხადეს, კომერციული პალატების შესახებ კონცეფცია არსებობს, თუმცა სამუშაო პროცესი შეჩერებულია. მიზეზებზე წულუკიანის უწყებაში ამ ეტაპზე არ საუბრობენ. კომერციული დავების განხილველი სპეციალიზაციის ინსტიტუტის შექმნის შესახებ საუბარი ჯერ კიდევ 2016 წლიდან დაიწყო. სპეციალიზებული პალატის შექმნის პროცესს იუსტიციის სამინისტრო ხელმძღვანელობს. უწყებას კომერციული კოლეგიების შექმნისათვის საჭირო საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტისთვის ჯერ კიდევ 2017 წლის პირველ ნახევარში უნდა წარედგინა. შეწყვეტ თუ არა ეკონომიკის სამინისტრო ფილარმონიის მოქმედ მენეჯმენტთან ხელშეკრულებას 6 თვის შემდეგაც გაურკვეველია. შეპესე International Event-ი, რომელსაც 2007 წელს საკონცერტო დარბაზი 49 წლიანი მართვის უფლებით გადაეცა, ეკონომიკის სამინისტროსგან პასუხს ჯერ კიდევ ველოდება. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია BMG-სთან ინტერვიუში აცხადებდა, რომ მისი ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში ფილარმონია სახელმწიფოს მართვაში უნდა გადასულიყო. კერძოდ კი ის უნდა გადასცემოდა სახელმწიფო სიმფონიურ ორკესტრს და ეს ყველაზე ობიექტური გადაწყვეტილება იქნებოდა. ოფიციალური ინფორმაციით ამ დროისათვის დარბაზს სახელმწიფოს წინაშე 3 მილიონზე მეტი ლარის და $177,000-ზე მეტი დავალიანება ერიცხება. კომპანიამ აღნიშნული დავალიანების 9 წელზე გადანაწილება ითხოვა.
სოფლის მეურნეობის სამინისტრო საბაჟოზე ატმის ექსპორტის შეფერხებას უარყოფს. ფრუტილიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი საბაჟო გამშვებ პუნქტებზე, განსაკუთრებით კი ლარსის საბაჟოზე არსებულ რიგებზე საუბრობდა და აცხადებდა, რომ ატმის საექსპორტო პარტიები დგას რიგში, როცა მთელს მსოფლიოში მალფუჭებად პროდუქტ საბაჟოზე პრიორიტეტი ენიჭება. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ საბაჟოზე ეგრეთ წოდებული მწვანე კორიდორი აქტიურად მუშაობს და მისი დაუყოვნებლივი გატარება ხდება. მისივე თქმით, მსგავსი ფაქტები, რაზეც ფრუტილია საუბრობს, არც ერთ საბაჟოზე არ ფიქსირდება. 2019 წლის ივლისში საქართველოდან რუსეთში 3 მილიონ ნახევარზე მეტი ბოთლის ღვინის ექსპორტი განხორციელდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 21,8%-ით შემცირებული მაჩვენებელია. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლიაშვილი BMG-სთან განმარტავს, რომ რუსულ ბაზარზე ღვინის ექსპორტის შემცირება ზოგადად ღვინის ბაზრების დივერსიფიცირებით არის განპირობებული. ამასთან პავლიაშვილი აღნიშნავს, რომ რამდენიმე ღვინის კომპანიას ხარისხთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნა რუსულ ბაზარზე და მოხდა ღვინის გარკვეული პარტიების უკან გამობრუნება, თუმცა იმდენად მცირე მოცულობებზეა საუბარი, რომ ამას ექსპორტის მაჩვენებელზე გავლენა არ შეიძლება ჰქონოდა. ფილარმონიასთან მიწისქვეშა პარკინგი აღარ აშენდება, როგორც პროექტის განმახორციელებელი კომპანია X2-ის დამფუძნებელი BMG-სთან აცხადებს, გერმანელი სპეციალისტების მიერ ჩატარებული კვლევების შედეგად გაირკვა, რომ პროექტი არამომგებიანი და ადგილი კი მშენებლობის განსახორციელებლად შეუსაბამოა. თბილისის მერია ამ კომპანიას, რომელსაც ტერიტორია 27 წლიანი მართვის უფლებით გადასცა, $400,000-მდე ბანკის საგარანტიო თანხა უკან უკვე დაუბრუნა. ფილარმონიასთან მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობა მიმდინარე წლის აპრილში უნდა დაწყებულიყო, ხოლო მისი დასრულება წლის ბოლომდე იგეგმებოდა. სტარტაპერების რუბრიკაში ჯიმსტინქტზე უნდა მოგიყვეთ. ეს ველნეს ინდუსტრიის ბიზნეს მართვის ელექტრონული პლატფორმა, რომელიც მხარდაჭერილია ხელოვნური ინტელექტით და IoT ინტეგრაციის სრული საშუალებებით. ქართული სტარტაპი უცხოურ ანალოგებთან შედარებით ბევრად ეკონომიურ ფასს თავაზობს ბიზნესს და უკვე 20-ზე მეტ კომპანიას ემსახურება. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახავთ თუ როგორ მუშაობს ჯიმსტინქტის მიერ შემუშავებული პროგრამა. ფიტნეს დარბაზები სრულად ყველა კომპონენტს იღებენ ამ ერთი პროგრამის დახმარებით, რაც ჭირდებათ იმისთვის, რომ მართონ თავიანთი ბიზნესი. ყველა პროგრამა გაერთიანებულია ერთ ღრუბლოვან პროგრამაში ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ადგილით და ფიტნესის მფლობელს შეუძლია შეამოწმოს, რა ხდება მის დარბაზში, როგორ მიდის პროცესები. მომხმარებლის კომფორტი რა არის? ერთი ბარათით შეუძლია შემოვიდეს ფიტნეს დარბაზში, გააღოს ლოკერი, ჩატვირთოს თანხა ანგარიშზე, ამ ბარათზე და გადაიხადოს გაყიდვების წერტილში და ასევე ვენდინგ მანქანიდან ჩამოაგდოს სასურველი ნივთი. იყენებენ როგორც ფიტნეს დარბაზები, ასევე მთლიანად ველნეს ინდუსტრია. სპა, სილამაზის სალონები, საცურავო აუზები და სპორტ კომპლექსები. მივდივართ და ფიტნეს დარბაზი, ველნეს ცენტრი ხდება დიჯიტალიზებული. საშუალო მცირე ბიზნესებს აქვთ აღრიცხვის პრობლემა. ისინი აკეთებენ ან ფურცლით და კალმით, როგორც ეს წინა საუკუნეში იყო მიღებული, ან Excel-ით. ეს ორივე მეთოდი მოგეხსენებათ, რომ ძალიან მტკივნეული პროცესია. უცხოური ანალოგები ღირს ასტრონომიულად ძვირი ქართულ ბაზართან შედარებით. თან მოგეხსენებათ ევროს და დოლარის კურსი როგორ მოქმედებს ფასზე. გამომდინარე აქედან ჩვენი ალტერნატივა ფაქტიურად შეუცვლელია. ხელოვნური ინტელექტი აანალიზებს დატას, მონაცემებს, დაწყებული ასაკობრივი ჯგუფებიდან, დამთავრებული პაკეტის ღირებულებით, გაგრძელებული სიარულის ინტენსივობით და ბიზნესს აძლევს კონკრეტულ მიმართულებას. შემდეგ რა ნაბიჯები უნდა გადადგას, იქნება ეს მარკეტინგული, იქნება ეს გაყიდვების კუთხით თუ ასე შემდეგ. წლის ბოლომდე ფოკუსირებული ვართ ქართულ ბაზარზე და არსებული სოფტვერის დახვეწაზე. უახლოეს 2 წელიწადში ჩვენ გავალთ გარე გაყიდვებზე, ანუ ჯერ რეგიონს მოვიცავთ და შემდეგ უკვე ვფიქრობთ ჩრდილოეთ აფრიკა, აზია და სამხრეთ ამერიკის ბაზარიც მოვსინჯოთ. ხავთარაძის ქუჩაზე ალბათ ხშირად შეგიმჩნევიათ მაღალი სვეტი, საიდანაც უკვე წლებია გაურკვეველი კვამლი ამოდის ქუჩაში ნებისმიერს რომ მკითხოთ, გეტყვით რომ ეს დაწესებულება იზოტოპებია, აი სწორედ ასე იცნობს მოსახლეობა დღეს მაღალი ტექნოლოგიების ეროვნულ ცენტრს, რომელიც მყარი იზოტოპების გაყოფასა და წარმოებაზე მუშაობს. BMG რამდენიმე დღის წინ ამ ადგილს ესტუმრა და ვრცელი რეპორტაჟის მოამზადა. დღეს მხოლოდ ნაწილს წარმოგიდგენთ, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც ერთ დროს რკინის ფარდის უკან არსებული წარმოების ისტორიას გვიყვება.
Now, it took about 45 seconds from the time the bomb left the airplane until it exploded. ჰიროსიმასა და ნაგასაკის ატომური დაბომბვის შემდეგ საბჭოთა კავშირმა გერმანიიდან ბირთვულ პრობლემატიკაზე მომუშავე მეცნიერთა ჯგუფის საქართველოში, კერძოდ კი სოხუმში ჩამოიყვანა. მიზანი კი ასეთი იყო. ამოცანა იყო ურანის იზოტოპების განცალკევება, ანუ ურანის იზოტოპის уран 235-ის გამდიდრება იმ დონემდე, რომ ყოფილიყო ვარგისიანი ბირთვული იარაღის შექმნისათვის. გერმანელმა ფიზიკოსებმა საქართველოში დაახლოებით 10 წელი დაჰყვეს. მისიის შესრულების შემდეგ კი სამშობლოში დაბრუნდნენ. საქართველოს კი მაღალი ტექნოლოგიების უნიკალური ცენტრი დარჩა, რის შემდეგაც სტაბილური იზოტოპების, ბორის, ჟანგბადის, აზოტის განცალკევების მეთოდების შემუშავება დაიწყო. 1962 წელს იზოტოპების მიმართულება მთლიანად თბილისში გადმოვიდა და მას შემდეგ ქავთარაძის ქუჩაზე დაიდო ბინა. იმდროინდელი უშიშროების სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ მყოფი უწყება 2000-მდე თანამშრომელს აერთიანებდა, რომლებიც გასაიდუმლოებულ სამუშაოს აწარმოებდნენ. არავინ იცოდა გისოსებს მიღმა არსებულ ფართობზე რა ხდებოდა და რატომ ამოდიოდა მაღალი სვეტიდან კვამლი. განსაკუთრებული მოთხოვნა ბორის იზოტოპზე იყო, თუმცა მოთხოვნის მიუხედავად ყოველ გადაწყვეტილებას ზემდგომი ორგანო იღებდა. შესაბამისად, ფიზიკოსები გარკვეულ ჩარჩოებში იყვნენ მოქცეულები. დიდი ხნის განმავლობაში ნახშირბადის და ჟანგბადის იზოტოპების დანადგარები ფუნქციონირებდა ლაბორატორიული დანადგარების დონეზე, მცირე წარმოებით კილოგრამ ნახევარი წელიწადში. ტერიტორიაზე არსებული ეგრეთ წოდებული ბუნკერი იმ დროში ყველაზე მეტად გვაბრუნებს. დღესაც არავინ იცის მიწისქვეშა ქსელი, რომელიც იზოტოპების ინსტიტუტს ეკუთვნის რა ფართობზეა და დედაქალაქის რა ნაწილებს უკავშირდება. დღეს ეს ადგილი გაძარცვულია. გამოიარეს 90-იანი წლების პერიოდიც, დრო როცა უშუქობა ყველაზე მძიმედ სწორედ ამ დარგზე მოქმედებდა. ჩაბნელებულ თბილისში რკინის ფარდად ჩამოფარებული ინსტიტუტი დიზელ გენერატორებზე აგრძელებდა მუშაობას. ძირითადი ჩვენი ამოცანა იმ პერიოდში იყო გადარჩენა. პროცესი არ შეჩერებულა. არასდროს, იმიტომ რომ ერთი რამე ნამდვილად კარგად ვიცოდით და ეხლაც ვიცით, რომ დანგრევა ადვილია. მაგრამ მერე დარგის აღორძინება, როდესაც უკვე სპეციალისტები გაიფანტებიან, როდესაც ეს ყველაფერი რაც კი არის, ასე ვთქვათ, ამას ყველაფერს უკვე ჟანგი დაფარავს და ყველაფერი გახდება გამოუსადეგარი, ამის რეანიმაცია იქნება საკმაოდ ძვირად ღირებული. იყო ბევრი გამოწვევა, პრობლემაც, პროტესტიც, რომელიც შემოგარენში მცხოვრები მოსახლეობისგან მოდიოდა. იყო ბევრი ლეგენდაც, რომ რკინის ფარდის მიღმა არსებული წარმოება დედაქალაქს დიდი ეკოლოგიურ ზიანს აყენებდა. 2010 წელს ინვენტარიზაციის შედეგად იზოტოპების ინსტიტუტის ერთ-ერთ ოთახში არსებულ ხელსაწყოში პლუტონიუმ-ბერილიუმის წყაროც აღმოაჩინეს, რამაც საზოგადოებაში არსებული მითქმა-მოთქმა კიდევ უფრო გაამძაფრა. განმარტება BMG-სთან კიდევ ერთხელ გაკეთდა. 60-იან წლებში ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი დისერტაციას აკეთებდა. გამოითხოვა წყარო, რადიოაქტიული წყარო, რომელიც მისი დისერტაციის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი განუყოფელი შემადგენელი ნაწილი გახდა. და როდესაც დისერტაცია დამთავრდა, ეს უბრალოდ დარჩა აქ, და ეხლა ჩვენ აბსოლუტურად არაფერი აღარ გვაქვს. იმის მერე ჩვენ კი ყველაფერი მოვიცილეთ, ინვენტარიზაცია რამოდენიმეჯერ ჩატარდა, ყველანაირად ვართ სუფთები. ასე მოვიდა ეს დარგი და სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საჯარო სამართლის იურიდიული პირი დღემდე. დღეს აქ წარმოებული პროდუქციის 100% ექსპორტზე გადის. კონკრეტული ქვეყნების დასახელებისგან იზოტოპების ინსტიტუტის თანამშრომლები თავს იკავებენ, მაგრამ ამბობენ, რომ დაინტერესება არის. მათი მომხმარებლები კი ძირითადად ბირთვული ტექნოლოგიების, მედიცინის, მიკროელექტრონიკისა და სოფლის მეურნეობის წარმომადგენლები არიან. გამოწვევების მიუხედავად იმასაც ამბობენ, რომ დარგს, რომელიც საქართველოში წლებია, ასე თუ ისე მაინც ვითარდება, დიდი პერსპექტივები აქვს, რაც ქვეყანამ აუცილებლად უნდა გამოიყენოს და მაინც რათახების მიღება შეგვიძლია. ეს ის შემთხვევაა, როცა რიცხვები ყველაზე საინტერესო ნაწილია, ასე რომ დაგველოდეთ. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.